მეგობრებო, ეს მე ვარ Minecraft ანდრია და დღეს ალბათ მოგეწონებათ ეს ვიდეო, რადგან გითხრათ რა იქნება. ალბათ იცნობთ აი ამ პერსონაჟებს ნუბი, პრო და ჩიტერი. ხო და ესენი არიან ჩემ ახლო მეგობრები რა. და მითხრეს რომ რომელი არის ყველაზე მაგარი ლაბირინთი. და მე არ ვიცი რომელი იყო, რომელი ყველაზე მაგარი და მითხრეს რომ ჩვენ ავაშენებთო და გაჩვენებთ როგორ უნდა რა ქვია იმას, რომელია ყველაზე კაი. და წამოვიპოვოთ. არ მახსოვს სად მითხრეს, მაგრამ ვიცი რომ ვიპოვო. ვცდი. აი აქ იქნება ალბათ სადღაც. ზღვასთან იქნებაო და ზღვას აი ხედავ. აი ნუბი. ნუბს ხედავ, აი პრო და ჩიტერი. ოპა. ნუბო გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ რა შვები? მე რა ვიცი, ხედავ აქ ვინები არა? კი, როგორ ხედავ? და ნახავ? შენ ლაბირინთს ნახავ? კი. კაი და კაი, მე კარგად. კარგად. ვა, პრო! გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად, შენ? მეც კარგად. იმედია კაი ლაბირინთი იქნება, ხო, პრო? კი, რა თქმა უნდა. კაი, კარგად. ვა, ჩიტერი, როგორ ხარ? კარგად, შენ? მეც კარგად. იმედია ძალიან კაი და საშიში იქნება, ხო? ნუ, არ ვიცი, მაგრამ ალბათ კაი იქნება. და კაი. მოდი ჯერ გაჩვენებთ მეგობრებო, როგორი არის ზედან და გაჩვენებთ როგორია. მეგობრებო, თუ ეს მოგეწონათ, მაშინ მოდი, კაი, დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ ნუბით. ნუბო, აბა რას მეტყვი? რას გეტყვი და ძალიან მარტივად გავავლი და მეგონი კაი სიურპრიზი იქნება. კაი, მიდი, კარგად. და შედივართ მეგობრებო. მეგონი რომ ძნელი იქნებოდა. შენ ხელაა. მოდი აქედან წავიდეთ. არ არის აქ. აქ. ოპა, მეგონი სწორედ მივდივარ. კი, ჯერჯერობით მეგონი სწორედ მივდივარ და ე! მასეჩი გამივედი? ნუბო, რაღაც ცუდი ლაბირინთი იყო, თან აქ რაღაც ძალიან ცუდი სული. ნუ კაი, არა უშავს, ეს ნუბი არის. ეს რა არის მართლა რა? მაინც ორი ზმრუდი მქონდა. კაი, მაშინ მოდი გავიდეთ. და ეხლა მოდი პროსთან წავიდეთ. ჯერ ნუბს უთხრათ. ნუბო, ეს რა იყო? ან ორი ზმრუდი რატომ იყო? რამდენიც მქონდა იზომდე, მაგდენიც დავდე. და ეს კი ჩემ საყვარელი სათამაშო არის, აი ეს რაღაც მშრალი ბალახი. კაი, კარგად. ოპა, პრო, იმედია ნუბზე კარგი იქნება, მაგრამ ნუბს იცი რა ქონდა? რა? ორი izუმრუდი ქონდა. მართლა? რა დებილია ნუბი, ხო? კაი, ჩუმად ბიჭო. აქ ნუბი დგას ახლოს, დებილო შენა. ე, თუ კიდევ ასე მეტყვი დებილს, მაგარი დაგენძრევა. ეხა გინდა წავიდე და არ შეგაფასო? არა, არა. ბოდიში, ბოდიში. კაი, ჰა, მაშინ შევიდე? კი. კაი. ოპა, აქ უკვე კაი სუნი დგას. ცარიელია. აუ, მეთქი სწორად მივედი. არა, მასე რატომ მივდივარ? ხო, აი, არასწორად წავედი მე. იქ მოდი აქედან ჯობია. აუ, იმენა. აი, პროსი უფრო ძნელი არის. მოდი მასე წავიდეთ. ვაიმე. ოპა, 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 ე, მე კი უკვე დავიჯერე. აქ ხო არ იყო? აი, აი, ოპა, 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 ოპა და ოპა, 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 გავედი. მაგა პროსი მაგარი იყო რა, ვიცი რა. ჩემი კაი მეგობრებო, მე შეხეთ აქ რამდენი რაღაცა. პროსი მაგარი იყო, ხო მეგობრებო? შეხეთ რამდენი მაქვს. უჰუ. ეხლა მოდი ზუმდივით. იეს, ძალიან მაგარია ეს მეგობრებო. გუნდი ავგებო თორე ე ზღვაში რატომ მიდიხარ? ე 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 და და ოპა, всё დავიჯერ კვლავ. ძალიან მაგარი და ჩიტერიც დარჩა. პრო, ძალიან მაგარი საჩუქარი იყო. ეს რა ამბავია მაგ დევე რომ მომეცი. ძალიან გამიხარდა. არა, უშავს ეს მე სულ ვთხრი და ვთხრი და ვპოლობ. მართლა არ დაგიზარა რომ მე მომეცი? არა, მე ჩემს თავად რომ მე ვხო პირველ ადგილას და ყველაზე მაგარი ლაბირინთი მქონდეს. ალბათ შენ იქნები პირველ ადგილას, პრო. ნუბი იქნება სულ ბოლოს. იმედია ხო. კაი, მაშინ მოდი, კარგად. კარგად. მოდი ამ იზომრდებს შევინახავ. ვა, ჩიტერი. აბა რა იქნება, მაგარი იქნება საჩუქარი? კი, მაგრამ პროსი რაზე მოგეწონა, რომ სამი ის იყო იზუმრდი და სამი ის, რა ქვია, რა ქვია, ალმასი? ჩემთან უფრო მაგარი იქნება, იცი? მართლა? ნუ ეს ეხლა კი შევამოწმებთ. კაი, მაშინ მე წავედი. კარგად. ოპა. უი, აქ ძალიან კარი? ე, ვერ ვაღებ. აბა ჩიტერს შევკითხოთ. უი. უი. ო-ო, მეგონი, შეხეთ როგორ. ოპა, აი ეს უნდა, აი რა კაია. ეხლა უნდა წავიდეთ იმ კართან და დავაყენოთ. უი, სულ ბნელა და ბნელა მეგობრებო. აი კიდევ ერთი ვიპოვე. რაღაც ძალიან ბნელა მეგობრებო. მეგონი ჯერ კარგად მიდის. ოპა. კი, აი ეს კარი. უი, აქ უფრო ბნელა. უი, მიშვათ, მაგა რაღაცა ჩანს მეგობრებო. მოდი ჯერ ვიპოვოთ. მოდი აქ შევიდეთ. ოპა. იქნა მანდ იყოს, მაგრამ არა მგონია. ვუი, აქ დაკეტილი ის არის. კაი, მაშინ მოდი ვიპოვოთ. აქ კიდევ, არა, ეს სხვა არის. უ, რატომ არის ეს ბნელა რა? უი, მანდ კიდევ იყო, ხო? ხო. აი, იეს. ხო, მოდი წავიდეთ იმ კართან. და გავაღოთ. ფუი, აქეთ რატომ მივდივარ? აქ ხო? კი. აგერ უკვე, აქ ორი კარია და რა ვქნა? ანუ ორი სუნდუკი უნდა, ფუი, ყუთი უნდა იყოს. აი ერთი. მაგრამ მეორე სულ სად ვერ ვპოვე, მაგრამ მოდი ჯერ პირველი გავაღოთ. აი ეს. აი სუნდუკი. რა გამიმართა, თუ ეხა იქ თუ დავაყენებდი, ვსო, მაშინ ვერაფერს ვერ ვიზამდი, მეგობრებო. და ეს. იმედია მეტი აღარაა, ხო? ოპა. ოპა. ოპა და ოპა, იეს, აი მივედი. ხო კარია, კი. აბა. შეხეთ რამდენი რაღაც, კი ფული და ეს არა, მაგრამ ჩიტერისგან არის გაკეთებული. და ეს აქ არ, ეს მაინკრაფტში არ არსებობს ისე. მოდი აბა ამით რაღაც ვქნათ. ვიპოვოთ აბა. აი ქათამი, მოდი აბა. თუ ერთი დამტყუით მოვკლავ, ძალიან მაგარი ხმალია. აბა. კი, ერთი დარტყმით მოვკალი. აბა მოდი, აი ეს რაღაც. აბა, ეს გავტეხოთ. ძალიან ჩქარად ტეხავს, უყურეთ. ჩემი კაი. და მოდი როგორც კრეატივში რომ არის, ხო იცით? აი მასე ტეხავს. აბა, ახლა ეს ვნახოთ. კარგად მიცავს? ოპა. ოპა, შეხედეთ ეგრევე. ოპა და ო, ძალიან მაგარი ის გავიკეთე. შეხედეთ მეგობრებო. როგორ ლამაზია. მაგალითად ისე მიყვარს ეს ფორმა, მაგრამ არა აშოს. მოდი ახლა ვითევზავოთ და აბა ვნახოთ როგორი კაია თუ ცუდი. მოდი, მოდი. მარტო არა უნდა მივიდეთ. არა შორს, შორს, შორს. რა ძალიან შორს. აგერ მეგობრებო მოდის და ოპა! თეთრი თევზი. აი კიდევ ვცადოთ. აგერ და კანი. აბა კიდე სხვა რაღაც ვიპოვოთ. კიდევ უფრო ის მინდა. აი მოდის და ოპა, ეს რაღაც უსამართლოა. მოდი ბოლო ჯერ. აგერ მეგობრებო მოდის და ოპ, ფუ, ეს ფუგუ, ფუგუა. ფუ, წადი. ფუ. კაი, რა უშავს მაშინ. კაი, მაშინ ნუბო, პრო და ჩიტერო. თქვენზეც რომ გაიმარჯვა. მე. მ. მე. კაი, კაი, ჩუმად ეხა რა ატეხეთ ხმაო რეაქციაზე ხართ? და გაიმარჯვა! გაიმარჯვა! ნუ წელავ. მართლა რა, ნუ წელავ. და გაიმარჯვა. მეგობრებო, არ ვიცი ვინ გაიმარჯვა. თქვენი აზრით ვინ გაიმარჯვა? მე მგონი რომ პრო, მაგა ჩიტერიც კაი იყო. მოდი მაშინ თქვენ კომენტარებში დამიწერეთ ვინ მოიგოს და მასე ვეტყვი პრო და ჩიტერს. და კაი, მაშინ დაგეშინოდებებით. ნახვამდის და ხო, არ დაგრჩეთ გამოწერა და დალაიქება ამ ვიდეოს. კარგად.